ახალბურთს თამაში, 17 ნუკრი ჭუმბურიძე, 77 რონინიო, პირველი ნომრით ბექა ტყემალაძე, 9 ირაკლი თოდუა, 11 ნიკა ბიძინაშვილი და 23 ნომრით ლაშა გიორგი ობოლაძე. ასეთია New Vision Georgians-ის შემადგენლობა, ავთანდილ ასათიანი გუნდის მთავარი აქ იყო კარგი ეპიზოდი. კარგი ეპიზოდი. აქ არის შანსი და ბურთი აქ არის შანსი და ბურთი წდება კარს. ეს იყო ეპიზოდი, სადაც შეიძლება კარს. ეს იყო ეპიზოდი, სადაც შეიძლება მოიგო წინა ტურის მატჩი მერვე ტურის 24 რიცხვში, მაგრამ სამ დღეში არის მოიგო წინა ტურის მატჩი მერვე ტურის 24 რიცხვში, მაგრამ სამ დღეში არის მოიგო წინა ტურის მატჩი მერვე ტურის 24 რიცხვში, მაგრამ სამ დღეში არის შიმაკაძე. აქ თოფურია თამაშობს კარგად, პასი ალბათ საჭირო არა, თავადვე დაარტყა და ალიასთან შიმაკაძე. აქ თოფურია თამაშობს კარგად, პასი ალბათ საჭირო არა, თავადვე დაარტყა და ალიასთან აგრძელებს ჭუმბურიძე შეტევას, კარგი ცრუ-მოძრაობა, თოდუა დარტყმა! აგრძელებს ჭუმბურიძე შეტევას, კარგი ცრუ-მოძრაობა, თოდუა დარტყმა! დაარტყა, რა ლამაზი დაარტყა, რა ლამაზი გარკვიეს ფუტზალის ლიგის გამარჯვებულის ვინაობა ფინალში ჩიმაკაძე იყო ახალ გარკვიეს ფუტზალის ლიგის გამარჯვებულის ვინაობა ფინალში ჩიმაკაძე იყო ახალ რონინიოს დარტყმა ვნახეთ. რონინიოს დარტყმა ვნახეთ. კეკელია, ალი ასლანი. კეკელია, ალი ასლანი. ჩიმაკაძის დარტყმა იყო. ჩიმაკაძის დარტყმა იყო. დაარტყამს ალი ასლანი. დაარტყამს ალი ასლანი. კეკელია თოფურია, ალი ასლანი იგერიებს აქ. კეკელია თოფურია, ალი ასლანი იგერიებს აქ. შესანიშნავი მცდელობა. შესანიშნავი მცდელობა. გამორჩეული დაპირისპირება ანგარიში 1-1 და ნახოთ მოიგებს თუ გამორჩეული დაპირისპირება ანგარიში 1-1 და ნახოთ მოიგებს თუ გამორჩეული დაპირისპირება ანგარიში 1-1 და ნახოთ მოიგებს თუ ჩიმაკაძე აპირებს ეშელაშვილი ჩიმაკაძე აპირებს ეშელაშვილი კეკელია ჭუმბურიძე თოფურია ჩაწოდება და რონი კეკელია ჭუმბურიძე თოფურია ჩაწოდება და რონი კეკელია ჭუმბურიძე თოფურია ჩაწოდება და რონი.